გამარჯობა მეგობრებო, ვირჩევ ჰოლივუდის შუახნის მამაკაცებს და წავიდა. ვერ ვხედავ. არ ვიცი ვინ არის, სიმართლე რომ გითხრათ, მერვეზე იყოს. ეს მინახია, მაგრამ სახელი არ მახსოვს, კაი მეხუთეზე იყოს. საერთოდ ვინმე სახელი თუ მახსოვს ნეტა, ეგ მაინტერესებს. მეექვსეზე. აი რომელიმე ერთის სახელი მაინც თუ გამახსენდება, აუცილებლად გეტყვით მესამეზე. <laughs> მახსოვს ეს კაციც, მაგრამ სახელი არ მახსოვს. ანუ მე და მეხსიერება, მე ვარ საქართველოში, ჩემი მეხსიერება არის სადღაც, რა ვიცი, ავსტრალიაში, სავარაუდოდ, იმიტომ რომ მე და მეხსიერება ორი ძალიან განსხვავებული რამ არის. ამას არ ვიცნობ ვინ არის, არ ვიცი. და მე მგონია რატომღაც უკვე ამ დროის მომღერალი და მსახიობი არ არის. არ ვიცი ვინ არის ესეც. საერთოდ. შენ ძალიან ძალიან ახალგაზრდა ხარ, მაგრამ არ გიცნობ. ბოდიში არსად არ მინახიხარ საერთოდ. ეს ქიანუ რივსს გავს, არ ვიცი ეგ არის თუ არა. თან ვერც ვხედავ სათვალის გარეშე. აუ! ვაიმე ვიცი ვინც არის ეს. სასაცილო როლებს რო თამაშობს. აა, არ მახსოვს სახელი. ვაიმე როგორ შეიძლება ეგეთი რამ დაგავიწყდეს ადამიანს? მოკლედ, უნდა გაგიხსენო. დედა. აუ, ეხლა კი დაბერდა, მაგრამ ეგ არის? სასაცილო როლებს რო თამაშობდა? თუ არა, თუ კი, თუ არა. ვაიმე, მითხარით. ვაიმე, ვაიმე, მე მგონი ის არის, ვიზეც ვფიქრობ, მაგრამ სახელი არ მახსოვს. რა მეშველება. მომწერეთ კომენტარებში, ძალიან ველოდები თქვენს პასუხებს. პირველზე ვინ არის მომწერეთ. ეგ მაინც და თუ კიდე სხვებსაც იცნობ, სხვებიც მომწერეთ. ლაიქები, კომენტარები და გამიზიარეთ. თუ მოგეწონა 500 ლაიქი, კომენტარები და რა თქმა უნდა, გამიზიარე. პაკა!